თავდაცვის მინისტრი ავღანეთში ჩავა. ირაკლი ღარიბაშვილი ქართულ მშვიდობის მყოფელებს ესტუმრება. მინისტრის განცხადებით, ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ სამხედრო მოსამსახურეების სოციალური პირობები გაუმჯობესდეს. Кец вихри соре ткени гмиробис инаши. Ме ყველაფერს გავაკეთე. Пром ткени пиробები გაუმჯობესდეს, რომ იზრუნოთ თქვენი ოჯახების უკეთეს მდგომარეობაზე. Მე მინდა ასევე გითხრათ, რომ ჩვენი ამერიკელი კოლეგები იყვნენ ჩამოსული. ყველა ერთმა დაღიარებს, რომ ქართველი სამხედროები, ქართველი ოფიცრების გმირობა არის სამაგალითო. ეს შემთთვის პირადად არის უდიდესი სიამაყის მომნიჭებელი. Მე მინდა იცოდეთ და არ ვაზუიადებ არც ერთი წამი და არც ერთი სიტყვით, რომ დღეს ჩვენი ქვეყანა თუ არის დაფასებული მთელ სოფლიოში და ჩვენ საერთაშორისო არენაზე ჩვენ თუ გვაქვს ღირსეული ქვეყნის სახელი, აი ეს არის სწორედ თქვენი დამსახურება.